ოთხი სფერო, რომელშიც ხალხი ყოველთვის ფულს გადაიხდის, რომც არ აინტერესებდეს. გამოიყენე ეს შენ სასარგებლოდ, თუ გსურს შენი ცოდნა გადააქციო მომგებიან ონლაინ ბიზნესად. პირველი, ჯანმრთელობა და სილამაზე. ადამიანს შესაძლოა მაგრად ეკიდოს ჯანსაღი კვება და ფიზიკური აქტივობა, მაგრამ როგორც კი ჯანმრთელობის პრობლემა ამოუტივტივდება, ის იძულებული ხდება მიმართოს პროფესიონალს და გადაიხადოს ფული. მეორე, ურთიერთობები. ბევრი ამასაც არ აღიარებს, მაგრამ საქმე საქმეზე რომ მიდის, ფიზიოლოგიას ვერ გავექცევით. ჩვენ გვჭირდება ცხოვრების მეგზური. დღესდღეობით ურთიერთობების ქოუჩი ერთ-ერთი ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი პროფესიაა. მესამე, მენტალური ჯანმრთელობა და ყველაფერი რაც ამას ეხება. მენტალური ჯანმრთელობის პრობლემები წლიდან წლამდე იზრდება. თავად ფსიქოლოგებსაც ყავთ თავიანთი ფსიქოლოგი. ძველ თაობაში ფსიქოლოგის ყოლა ტეხავდა, მაგრამ კარგად ვიცით, რომ ზოგი მენტალური ორმოდან მარტო ვერ გამოძვრებით. და მეოთხე, ფინანსები, ანუ შემოსავლის გაზრდა. სოციუმმა რამდენიც არ უნდა იძახოს, რომ ფული ბოროტებაა, ბოლო-ბოლო მსგავსი კომენტარის დაწერასაც სოცქსელში სჭირდება ფული. გულის სიღრმეში ყველას გვინდა შემოსავლის გაზრდა. და შემოსავლის ზრდის სწავლაც პროფესიაა, რომელსაც ასევე სჭირდება ფული. თუ გინდა მოკლე ვიდეოების მეშვეობით გაყიდვები გაზარდო, მომწერე პირადში სიტყვა კონტენტი.